ქართულ გერმანულ კულტურულ ურთიერთობებს ძალიან დიდხნიანი ისტორია აქვს. თუმცა ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვლაპარაკობთ ბოლო 10 წლეულებზე. იმ ადამიანებსა თუ ორგანიზაციებზე, რომელთაც განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით ამ ურთიერთობების გაღრმავებაში. დღევანდელი ჩვენი სტუმარია მთარგმნელი ნათია მიქელაძე, რომელიც წლების განმავლობაში თანამშრომლობს გოეთეს ინსტიტუტთან, ჩვენ გოეთეს ინსტიტუტზეც ვილაპარაკებთ და ასევე ნათიას მთარგმნელობით გამოცდილებაზე მან არაერთი ქართველი ავტორი თარგმნა ქართულიდან გერმანულ ენაზე ბოლო 20 წლის განმავლობაში. ნათია, ქართულ-გერმანულ ურთიერთობებს პოლიტიკურსაც და კულტურულსაც ძალიან დიდი და ხანგრძლივი ისტორია აქვს. ჩვენ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ გავწდებით, მაგრამ მე მინდოდა მაინც თანამედროვეობაზე, აი ბოლო პერიოდზე გამემახვილებინა ყურადღება და ასევე ვიტყვი არა იმიტომ, რომ ჩვენ სტუმარი ხარ, არამედ იმიტომ, რომ ეს მართლა ასეა, რომ ნათია მიქელაძე არის ერთ-ერთი დამსახურებული ადამიანი, რომელსაც ბევრი რამე გაუკეთებია ამ მიმართულებით, ამ კულტურული ურთიერთგაცვლის გაღრმავებისთვის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? მე მინდა რომ ჩვენ დავიწყოთ თავიდან და შენთვის პირადად საიდან დაიწყო ეს და რატომ დაიწყო, როგორ დაიწყო, რას უკავშირდება და რა არის შენთვის გერმანულ-ქართული ურთიერთობა, რას ნიშნავს პირადად? დამსახურებას ჯერ კიდევ ბევრი უნდა ესმგონია, მე არა ვარ ჯერ დამსახურებული, მაგრამ ვცდილობ, რომ რაღაცნაირად ასე ვთქვათ, გავამართლო ის, რაც თითქოს თავიდანვე ხვდა წილად, ასე ვთქვათ, ჩემი და დაბადებიდან. მე ვარ ქართულ-გერმანული პროდუქტი, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ დედა მყავს გერმანელი, მამა მყავს ქართველი, დავიბადე გერმანიაში და 4 წლიდან მე უკვე საქართველოში ვიზრდებოდი, სკოლის ასაკში, ესე იგი საქართველოში ვიყავი და სტუდენტობა გავატარე ისევ გერმანიაში. ახლა საიდან მოხდა დედა ჩემი საქართველოში, ეს თვითონ ადამიანი დედა ჩემი არის გერმანიიდან ჩამოსული გერმანელი, არა რომ ხშირად არიან საქართველოში 200 წელი ჩამოსული. დედა ჩემი სწავლობდა თავის დროზე ლენინგრადში, პეტერბურგი ქვია ხა და მოხდა მთაში საქართველოში, იმიტომ რომ ალპინისტობდა, მთასლელობდა. мама ჩემიც მთასლელობდა და ესე მთაში შეხვდნენ ერთმანეთს და მას შემდეგ 5 წელი ესეთი ჩუმი ურთიერთობა ჰქონდათ, არ შეიძლებოდა მაშინ ამის გახმაურება 60-იან წლებში. შემდეგ როდესაც მორჩა დედა ჩემი ამ თავის სტუდენტურ პერიოდს, ბოლო წელს ჩამოვიდა თბილისში, მოაწერეს ხელი და ასე ვთქვათ, ასეთი ბედნიერება მაქვს მე, რომ ორი ქვეყნის შვილი ვარ და ნამდვილად ასეც უგრძნობ თავს, ნამდვილად ორივე ქვეყანა ჩემთვის არის, ასე ვთქვათ, და ორივე ენა, დედა ენა და мама ენა ერთნაირად და რაღაცა დოზები სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა, ასე იგი, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა უფრო სიძლიერე თუ ქონდა ამ ქვეყნებთან ურთიერთობა. როგორც კი პატარობაში, ესე იგი, იქ ავიდგი ფეხი და ენა, მე უკვე საქართველოში გადმოვიდნენ ჩემი მშობლები საცხოვრებლად, რაც ვთვლი რომ დიდი ბედნიერებაა, იმიტომ რომ ძალიან ძნელია საქართველო შეიცნო მთელი თავისი არსით და ეს ყველანაირი, ასე ვთქვათ, დადებით და უარყოფით მხარეებით, თუ არ ცხოვრობ აქ. თან ისეთ პერიოდში, როგორც ბავშვობის პერიოდში, სკოლის პერიოდში, ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასე მნიშვნელოვანი იყო, რომ შემდეგ უკვე წავედი გერმანიაში. 16 წლისა ვიყავი, რომ სტუდენტი გავხდი და ვსწავლობდი 5 წელი გერმანიაში გერმანისტიკას. და რატომ გერმანისტიკას? მადლობელი ვარ ჩემი, ასე ვთქვათ, ოჯახის, ბებია, ბაბუა, მათ წამახალისეს, ქართველმა ბებია, ბაბუამ. რადგან პატარობაში სულ რაღაცა თამაშობდი ხოლმე, ვთარგმნიდი, ესე მომწონდა, რაღაც ტექსტებს ვთარგმნიდი, რა ვიცი, ჩემთვის ესე. და მე ბებიამ რომ ნახა, რომ მე ეს მიყვარს ეს საქმე და თვითონაც მთარგმნელი იყო, მითხრა რომ იქნება მომავალში ოდესმე ქართული ლიტერატურა თარგმნო გერმანულად და ამისთვის საჭიროა, რომ გერმანული უფრო მეტად და კარგად იცოდე, ვიდრე ამას მხოლოდ ოჯახში სწავლობ. ანუ მე დედა ჩემი სულ გერმანულად გველაპარაკებოდა, ეს ძალიან კარგია, როდესაც ესე იზდები ორენოვნად, რომ ერთმა მშობელმა, ესე იგი, მუდმივად ეს არ იყოს რაღაც ერთ ენაზე გელაპარაკოს ერთი მშობელი.
თუმცა სკოლაში ქონდა ინგლისური. ასე რომ გერმანული იყო მარტო სახლში ნასწავლი, ნუ დაეჩემი გრამატიკასაც გვასწავლიდა, ეგ რაღაცა ლიტერატურასაც ნერე უკვე. მაგრამ ნუ ამისთვის საჭირო იყო უფრო ცოტა ღრმათ ამის შესწავლა და კარგად რაც იგი ფაქტობრივად ბილინგვი ხარ ბავშვობიდან მოყოლებული. ხო, ბილინგვი ვარ კი. ეს არ შემიძლია ეგ ვარ კითხო, იმიტომ რომ როგორ ხდება ხოლმე ეს ბილინგვი ადამიანი რომელ ენაზე ფიქრობ? ხო, ეს ძალიან საინტერესო კითხვაა და მე ჩემთავს ხშირად ვეკითხები ამას. სხვა შორის მე ისე მგონია, რომ ყოველთვის კონტექსტს გააჩნია სათხარ, ვისთან ურთიერთობ. ისეთი პარადოქსიც უნდა ვთქვა, სულ მახსენდება ჩემი სტუდენტობის პერიოდი ლაიფციგში, როდესაც ჩემთან ერთად ოთახში ცხოვრობდა მოსკოველი გოგო. და ამასთან ცხადია, სულ რუსულად ლაპარაკობდი და ჩემს დისერტაციაში, დიპლომში, რომელსაც წერდი, დოსტოევსკიზე მქონდა. ძალიან რაღაცა იმ პერიოდში მიწევდა რუსულად ბევრი რაღაცის საკითხვა. რაღაც მომენტებში დავიწყე რუსულად ფიქრი. რაც პრინციპში არ იყო ახლა ეს ნორმალური, იმიტომ რომ არ არის რუსული ჩემ, მაგრამ ეტყობა მაინც ესე გააჩნია, სად და რა კონტექსტში იმყოფები. ამიტომ მე ვფიქრობ გერმანულათაც და მე ვფიქრობ ქართულათაც. სხვა მომენტი არის წერა, როცა შენ რაღაცას წერ. აი, შენთვის რომ ან დღიურ სცენარ რაღაცა. იქაც იწყებ რაღაცა ადრე წერდი სულ ქართულად, როცა ლაიფციგში ვიყავი, ახლა წერ გერმანულად. აი, ძალიან უცნაურია, მერყეობს ეს ამბავი. და აი, ესეთი წარმოშობის თქვა თუ ანუ ბედის წერით განსაზღვრული ამბავი ყოფილა, ესე იგი და ამან მე უკვე სამუშაოში გადაინაცვლა. ხო, ასე ვთქვათ, მე ეს ოცნება რომ ლიტერატურა მეთარგმნა მქონდა და მაგ მიზნით წავედი გერმანისტიკის და ლიტერატურათმცოდნეობის ასე განხრით. თუმცა ძალიან ჩქარა ეს 80-იანი წლების ბოლოს, ან 98 წელს დავასრულე მე ჩემი, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ გერმანიაში. კი, მაშინ აღმოსავლეთ, ხო, ეს დიდი ტრავმა იყო ჩემთვის, ორივე ქვეყნის ბედი. ნუ მე ვიცოდი ზუსტად რომ ვარ ორი ქვეყნის შვილი და ორივე ქვეყანას აქვს პრობლემა. ერთი ქვეყანა არის, ასე ვთქვათ, არ არსებობს, იმიტომ რომ არის უზურპირებული, ასე ვთქვათ, შედის საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში და მეორე ქვეყანა გახლეჩილია. და ესე იგი რაღაც ორი ტრავმა იყო და ოჯახიდან ის მქონდა რომ ვერასოდეს ვერ ნახავ ამ სხვანაირ სიტუაციას, ეს მუდმივად იქნება ესეთი უბედურება. და რაც შეეხება ქართულ ლიტერატურას, როდესაც მე მორჩი სწავლას და აი სტუდენტობის დროშივე რაღაც მოვშინჯე ზღაპრების თარგმნა მინდო და მე უცბად მივხვდი რომ არავინ ჯერთი სტუდენტობის პერიოდში მივხვდი რომ ძალიან ცოტა მიცოდა საქართველოს. საერთოდ არავის არ აინტერესებდა. ასე მე ესე ჩავთვალე რომ არავის არც იცნობდნენ ამ ქვეყანას, არც რაღაც ლიტერატურა კი სა და რაღაცა ცოტა ის მქონდა ეგ განცხადება. თუმცა 80-იან წლებშიც და მანამდე პრინციპში იყო თარგმანები, ხო? ანუ საბჭოთა პოლიტიკა ხო იყო. როგორ არისო ეს ურთიერთობებიც იყო. მე უკვე რომ დაუბრუნდი საქართველოსში ბატონო დარკაკაბაძესთან, ბაყარალაშვილთან მე აქ უნივერსიტეტში რაღაც პატარა ასპირანტურასავით მქონდა იქ ვეხმარებოდი მეხუთე კორპუსში და იქ ნახე რომ ეს ურთიერთობები არის, მაგრამ აი დიდი მასშტაბით ესე და საერთოდ რაღაცა ფიქრობდი რომ ჯერ ეს თარგმანი ვერ რაღაც დაიკარგა ჩემს და დიდი ბედნიერება იყო გოეთეს ინსტიტუტის ასე ვთქვათ გახსნა საქართველოში უკვე აი ამ ეს რომ დაინგრა ეს სისტემები იქ გერმანია გაერთიანდა საქართველო გახდა დამოუკიდებელი ნუ ეს რაღაც ორი დიდი ბედი რომელსაც არ ველოდი არასოდეს ეს ძიმე წლები ქონდა ხა ოჯახში ხა ბავშვები რაღაც ძალიან რთული პერიოდი იყო ყველასთვის და ჩვენთვისაც მაგრამ ამ დროს გაიხსნა გოეთეს ინსტიტუტი საქართველოში 94 წელს მე ჯერ გერმანიაში ვიყავი მიცით მე მიწევდა სულ წინ და უკან სიარული რადგან ჩემი ყველა შვილი გერმანიაში მოევლინა ქვეყანას ესე დავდიოდით წინ და უკან და გერმანიაში წავიკითხე გაზეთში რომ საქართველოსში უნდა გაიხსნას გოეთეს ინსტიტუტი ბოლომდე ახლა არც ვიცოდი მაშინ ეს გოეთეს მაგრამ წავიკითხე რომ კულტურის ინსტიტუტი არის და მე რაღაცნაირად ეს იგი მოვიხიბლე იმით რომ რაღაცა გერმანული კულტურის ინსტიტუტი უნდა გაიხსნას საქართველოში და ვიფიქრე მოდი იქნებ მე გავაკეთებ აპლიკაციას განაცხადს მივწერე წერილი მაშინდელმა პირველმა დირექტორმა რომელიც ჯერი გერმანიაში იყო დამპატეჟა და ჩავედი მიუნხენში მქონდა გასაუბრება და ვიფიქრე რომ არასოდეს არ მიმიღებს იმიტომ რომ ვარ ორსულად მე-6 თვეში და ვიფიქრე იტყვიან გიჟი ახლა თან ორსულად არის და თან მუშაობს ამუშავო ადგილზე განაცხადს აკეთებს. ამ კაცმა თქვა რომ ვიცი რა შენ არ გოჩქარებაო ჯერ რომ მორჩიო შენ იმასო დისერტაცია არა ბავში არის ვერც მიხვდა ბავში რატომღაც ვერ მიხვდა უბრალოდ მე ვთქარი დისერტაციას წერ და დასამთავრებელი მაქვს ჩემი დისერტაცია. კი ბატონო დაასრულეთ თქვენი დისერტაცია და მე ჩამოდით და იქ მაინც ჯერ სანამ ავეწყობით
ესეც მოხდა, ნუ დისერტაცია დავწერე, მაგრამ არ დავიცავი, ბავშვი გავაჩინე, ჩამოვედი და პირდაპირ დავიწყე ჩემი გოეთეს ინსტიტუტში მოღვაწეობა. აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვახსენოთ გოეთეს ინსტიტუტი და ვილაპარაკოთ გოეთეს ინსტიტუტზე. ბევრმა იცის რა საკეთებს როგორ მაგ. მაგრამ თქვათ იმის გარდა რომ გოეთეს ინსტიტუტი თქვათ ენის გერმანული ენის გავრცელებას უწყობს ხელს მსოფლიოში, ეს არ არის მხოლოდ ენის კურსები. ხო თქვათ ეს მხოლოდ ერთი ნაწილია ამ ინსტიტუტის. აი შენ რა საკეთებდი გოეთეს ინსტიტუტში, რა საკეთებ დღემდე და საერთოდ ზოგადად რა არის ეს ინსტიტუტი, რას ემსახურება, როგორ მუშაობს? ნამდვილად თუნდა ვთქვა, რომ გოეთეს ინსტიტუტი არის ძალიან კარგი ინსტიტუცია. აი მართლაც ძალიან მადლობელი ვარ მე ამ ერთ-ერთი ყველაზე უფრო სერიოზულ ევროპაში ხა არის ფრანგებს აქვთ ინსტიტუტ ფრანსეს, ბრიტიშ კანსელს. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ გოეთეს ინსტიტუტი არის დამოკიფინანსდება გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროდან, მაგრამ დამოუკიდებელი სტატუსი აქვს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია კულტურის დარგში. ანუ ის არ არის მიბმული რაღაცა პოლიტიკურ ხედვებზე. და ამიტომაც როდესაც გერმანია, ასე ვთქვათ, ომის შემდეგ პერიოდში შეეცადა თავისი რეპუტაციის აღდგენას მსოფლიოში, რაღაცა ინსტიტუტი მანამდეც არსებობდა, გოეთეს ინსტიტუტისნაირი, ოღონდ ესე არ ერქვა, ის ზრუნავდა გერმანიის კულტურის გავრცელებაზე და გერმანულ კურსებზე უცხოეთში, მაგრამ უკვე სხვანაირი სტრატეგია წავიდა 50-იან წლებში. და მთავარი პირველი რაც ჩვენმა პირველმა დირექტორმა ძალიან კარგი კაცი 6 წელი აქვს მოვიდა, პირველი რაც ჩავიდო თავში არის ეს, რომ გოეთეს ინსტიტუტი არის ასე ვთქვათ ცვაიბანში, ანუ აქეთ იქით ხდება კულტურის გაცვლა. ეს არ არის მარტო ის, რომ გოეთეს შემოაქვს გერმანული კულტურა იმ ქვეყნებში, სადაც არის. ეს არის გაცვლა, ურთიერთგაცვლა, შექმნა რაღაცა პლატფორმის, სადაც ადამიანები ურთიერთობენ. ახლა უკვე ევროპულ დონეზე ხდება, მანამდე ცოტა უფრო გერმანიაზე იყო მთლათმობილი, ახლა ითვლება, რომ გოეთეს ინსტიტუტმა შეიძლება რაღაცა პროექტები გააკეთოს ფრანგებთან ერთად, ხელოვანები, რომლებიც გერმანიაში ცხოვრობენ, მაგრამ არ არიან გერმანელები, ითვლებიან ასევე German based artist-ებად, ანუ იქ მაცხოვრებელი უცხოელი ევროპელი ხელოვნებიც ითვლებიან, როგორც გერმანიიდან გაგზავნილი ხელოვანები იქნება თუ რეფერენტები. ანუ გოეთეს ინსტიტუტს სამი ძირითადი, ასე ვთქვათ, საყრდენ თუ სამი მიმართულება აქვს. ერთი უკვე ახსენეს, არის ენის კურსები და გერმანული ენის, ასე ვთქვათ, მასწავლებლების და სკოლებში ენის, ასე ვთქვათ, სწავლების ხელშეწყობა, მათი კვალიფიკაცია, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე ეს არის ინფორმაციის განყვა, ესე იგი ინფორმაციის ჩამოტანა, ინფორმაციის გასვლა, ეს არის ეგრეთ წოდებული ლეზეზალები, სამკითხველო დარბაზები და ბიბლიოთეკებთან ურთიერთობა, საბიბლიოთეკო საქმის, ასე ვთქვათ, ასევე წახალისება, ხელშეწყობა. და მესამე ძირითადი სფერო, მესამე მნიშვნელოვანი არის კულტურული, ესე იგი ღონისძიებები, კულტურა ყველანაირ, ესე იგი არა ვიწრო, ვთქვათ, არამედ ძალიან ფართო მცნებით. და რას უკურველია, გოეთეს ინსტიტუტს აქვს თავისი დიდი ადმინისტრაციული ნაწილი, ეს ადამიანები, ვინც ზრუნავენ იმაზე, რომ ყველაფერი ფინანსურად მოგვარდეს, და ძალიან კარგი გუნდი არის თბილისში, კარგი გუნდი, პატარა ინსტიტუტია, ითვლება, ნუ არა საშუალო ზომის ინსტიტუტია რეალურად, მაგრამ ეს სხვადასხვა სფეროები ერთმანეთთან ურთიერთკავშირშია და უფრო ადრე უფრო რაღაცა ცალ-ცალკე ყველა თავის საქმეს აკეთებდა, მაგრამ ეხლა არის იქითკენ მიმართული, რომ ყველა ეს სფერო ერთმანეთთან ასე ვთქვათ მოვიდეს კავშირში, რომ ერთად გაკეთდეს რაღაცა, არ იყოს მარტო ესე, რომ კულტურის სფეროში მე რაღაცას ვაკეთებ, იქ ენის განყოფილება, აი რაღაცნაირი სინთეზი და ასე ვთქვათ ერთად მუშაობა უფრო ეფექტურია. მე მახსოვს ჩემი სტუდენტობის დროიდან, გვიანი 90-იანი წლებიდან, რომ ყოველთვის თბილისის კულტურულ ცხოვრებაში, ნუ რა ვცხოვრობდი ხო და აქ ვიყავი, რა თუ რაღაცა ინტერესო ხდებოდა, ძალიან ხშირად ეს იყო დაკავშირებული გოეთეს ინსტიტუტთან, ხო? აი ხო არ გაიხსენებ რაღაც ესეთ მნიშვნელოვან დიდ პროექტებს ან მნიშვნელოვან ამბებს, რომელიც გოეთეს ინსტიტუტის ხელშეწყობით მოხდა, მაგრამ ძალიან ბევრი იყო მესმის, მაგრამ აი ყველაზე პირადად ჩვენთვის რა არის ყველაზე ესეთი გამორჩეული, რაც ამდენ წლის განმავლობაში მომხდარა? კი ბატონო, ძალიან ბევრი იყო, მართლა ახლა რაღაცა ძალიან გამიჭირდება ესე, იმიტომ რომ რაღაცა შვილებივით არის ყველა ეს პროექტები და ძალიან ახლობელი, და მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც სწორედ რომ გამოყოფ, იმიტომ რომ არ არის ეს წმინდა კულტურული ფილმი, კინო, ცეკვა რაღაცა, ეს იყო ქალაქის გაფრთხილებით, ასე ვთქვათ, რეკონსტრუქციას ეხებოდა და ჩემთვის უბრალოდ ძალიან მტკივნეული თემა, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში ამ თემას მოვსდევ, თავიდანვე 95-16 წლებში საქართველოში ჩამოდი
მოდიოდა გერმანელი არქიტექტორი, ჰამბურგის მთავარი არქიტექტორი იოს ჩრამი, ამ კაცს უყოველთვის გავეხსენებ, იმიტომ რომ ის მართლაც და თავისი იმითი აი ეს გული შესტკიოდა, ხედავდა ქალაქი, არა, ჯერ ჩვენი დღეში იყო უბრალოდ ეს კაცი ხვდებოდა, რა შეიძლება და მოსვლა და ამ ქალაქს ამბობდა, რომ არქნათ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებდით თუნდაც ჰამბურგში 60-იან 70-იან წლებში. Да, машин ძალიან ბევრი მცდელობა ქონდა რაღაცა ოფიციოზებთან, მაგრამ იქ ყველა შეუვალი იყო, რატომ სამ კაცს უყურებდნენ, გიჟი ეგონა, ფიქრათ რაღაცა ფულის გაკეთება უნდა, ამას არ უნდა, არაფერი უნდა, რომ თავისი ნოუ-ჰაუ გადა და სტუდენტებთან მუშაობდა. იძახდა, რომ ეს სტუდენტები, დღევანდელი სტუდენტები ხვალინდელი, ასე ვთქვათ, ისინი არიან, ვინც უკვე რაღაცა გადაწყვეტილებას მიიღებს. Да, სწორი იყო ეს. Მე ძალიან ბევრი ვორქშოპი, საერთოდ მადლობელი ვარ გოეთეს ინსტიტუტის, იმიტომ რომ აი ამ ჩემ კულტურულ მუშაობის დროს ძალიან ბევრი თარგმნა მიწევდა, თარჯიმნობა და თარგმნაც, ანუ ორივე მიმართულებით და რეალურად ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი გამოცდილება და ტრენინგი ცხოვრებაში, რაც გოეთეს ინსტიტუტმა მიმაღებინა აი ამ წლების განმავლობაში 95 წლიდან დღევანდელ დღემდე. მოკლედ აი ეს ვორქშოპებს ვთარგმნიდი და ამიტომ თან ვახლდის. მე უკვე ნელ-ნელა ეს გერმანულად არის ეს ცნობა ბეჰუცამი შტატანეურგუნკა, რომ ქალაქის გაფრთხილების რეკონსტრუქცია. მე დიდი პროექტი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდა აქედან და თავისუფლად ბრიტის კონსულთან ერთად დიდი პროექტი იყო რაღაცა კონფერენცია. ანუ ესეც არის, ვთქვათ, ხშირად ჩვენ გვესმის, ახლა მე რასაც გულისხმობდი იყო კულტურული ღონისძიებები, ვთქვათ, იქნებოდა ეს კონცერტი, გამოფენა, სპექტაკლი, კინოფესტივალზე პროგრამის წარმოდგენა, მაგრამ მარტო ეს არ არის, ხო, ვთქვათ, რაღაცა მზე არამედ უფრო მნიშვნელოვანი, ალბათ უფრო ცხადია, კარგია, როცა ჩვენ რაღაცას ნახულობთ აქ ჩამოტანილ საქართველოში, ხო, გერმანულს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იყო ესე. ძალიან ბევრი ვორქშოპები და სემინარები ჩაგვიტარებია და ყველაზე უფრო სასიხარულო ის არის ხოლმე, რომ გავიკე, რომ რომელიღაცა მაშინ რომ პატარა ბიჭი ან გოგოან ახალგაზრდა იყო ჩვენთან კინოს სფეროში ვორქშოპები ჩაგვიტარებია, დღეს უცბად რაღაცა ფილმი გადაიღო და უკვე რაღაც აი ის შედეგს ხედავთ და არა მხოლოდ ესე კინო რეჟისორების და ისე თქვა და ეს ან განათების ისიც ჰქონდა, თეატრალური განათების ვორქშოპი ჰქონდა, იმიტომ რომ მაგვახსოვს რომ ჩამოვიდა ტექნიკა და ხალხი აზე არ ყო როგორ უნდა მოეხმარ. ხო, აი ესეთი რაღაცეებიც ძალიან საინტერესოა. კი ბატონო, ჩვენ სულ თავიდან ესეთი ფართო ცნებით დავიწყოთ ლაპარაკი ქართულ-გერმანული კულტურული ურთიერთობებით და ცხადია ვერ აღწდებით იმ თემას, რომელზეც ყველა ბევრი ლაპარაკა უკვე სხვადასხვა სატელევიზიო ეთერში, მაგრამ აინც ჩვენც უნდა ვილაპარაკოთ, ეს იყო 2018 წლის ამბები და 2018 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, რომელიც ჩვენ მამაყურებელმა უკვე ნამდვილად იცის, რომ არის მსოფლიოში ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ფორუმი, ეს არის პროფესიონალური უშველებელი რაღაც მანქანა. სხვა წელს მე წელს პირველად ჩატარდა ონლაინ პანდემიის გამო და შეიცვალა ეს ფორმატი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმაა და ამ პლატფორმაზე ყოველ წელს ირჩევენ ერთ ქვეყანას, რომელიც არის საპატიო სტუმრის სტატუსი წარმოდგენილი და მას ძალიან უამრავი ქვეყანა ეგ წარმოდგენილი, მაგრამ საპატიო სტუმარს განსაკუთრებული დიდი ყურადღება ექცევა. 2018 წელს ჩვენ ვიყავით ეს საპატიო სტუმარი. კიდევ კარგი პანდემიას არ დაემთხვა. გადავრჩით. და დღესდღეობით ის შედეგი გვაქვს, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ქართულ ენოვანი წიგნი არის თარგმნილი და გამოცემული გერმანიაში, ზოგი დიდ გამომცემლობაში, ზოგი ნაკლებად დიდში, ზოგი პატარაში, მაგრამ ეს ვთქვათ, ასორტიმენტი არის უშველებელი და უზარმაზარი, ხო? და აი ამ ბაზრობაზე და ამ მოვლენაზე როცა ლაპარაკობენ, ხო, ვთქვათ, ხადია, რა თქმა უნდა, ყველას დამსახურება ძალიან დიდია და ძალიან ბევრმა ადამიანმა იმუშავა იმისთვის, რომ წიგნის ცენტრმა პირველ რიგში, ხო? აი იმისთვის, რომ ეს ისე შემდგარიყო, როგორც შედგა, ხო? არ შევწყვით, ეს რა ითქოს. მაგრამ მე მგონი, რომ თავი დამსახურება მთარგმნელებს მიუძღვით, ანუ, იმიტომ რომ ვთქვათ, თუ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ამდენი და ამდენი წიგნი ითარგმნა, ხო, რაღაცამ გააკეთა. აი მე მინდა რომ ამაზე ვილაპარაკოთ ამ პროცესზე, იმიტომ რომ დასაკვირველია, ეს ერთ დღეში არ მომხდარა, ერთ წელიწადში არ მომხდარა, ან ბაზრობისთვის დიდი ხანი მიდიოდა მზადება და თარგმნელების თქვათ კვალიფიკაციის ამაღლებაც და მომზადება, იმიტომ რომ ჩვენ იმ დროს, როცა ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა, რომ 18-ში საქართველოს გახდება საპატიო სტუმარი ქვეყანა, არ გვყავდა იმდენი მთარგმნელი კვალიფიციური, რომელიც თქვა კარგად შეძლებდა ქართულიდან გერმანულად თარგმნას, ხო? აი როგორი იყო ეს პროცესი და პირადად რახან ჩართული იყავი ამ პროცესში ძალიან აქტიურად, რომ მოგვიყვე თარგმნელების
შიდა ხედი ესე კი ბატონო. ხო, ესე იგი მართლაც თავიდან ვიყავით ჩართული, სწორედ გოეთეს ინსტიტუტის გამომდომ გოეთეც, ასე ვთქვათ, რაღაც თავიდანვე თანამშრომლობდა კულტურის სამინისტროსთან და მე როგორც წიგნის ცენტრთან ამ სამზადისში და თავიდან მქონდა შოკი, იმიტომ რომ მართლა გვეშინო და იმისი რომ აი ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო, ეს ვიცოდით მასშტაბი, ხო, ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის და ისიც ვიცოდით რა მასშტაბით უნდა წარდგენილიყო ქვეყანა. Да, пиратат მე და რამდენიმე მართლა ეს ვიყავით ცოტა შეშინებულები, იმიტომ რომ ძალიან იმ პერიოდში, ახლა 2011 ჯერ 15 წელზე იყო ლაპარაკი, საბედნიეროდ 3 წლით გადაიტანეს და 3 წელი ძალიან დაეხმარა ამ საქმეს, მართლაც და ბევრი ახალი ტანდემი შეიქმნა, თარგმნელები, ასე ვთქვათ, გაიწორთნა, იმიტომ რომ არისო და არც არის ჯერ კიდევ იმდენი, მაგრამ იმ მომენტისთვის საერთოდ აი 2011 წელს, 10 წელს ძალიან ცოტანი ვიყავით და ძალიან კარგი იყო ეს თარგმნელობითი vice versa, vice versa, ასე ვთქვათ, წინ და უკვე ორი მხრივი თარგმნელობითი სახელოსნოები, რომელიც ძალიან აპრობირებული და გამოცდილი არის გერმანიაში. იქ ერთი ქალბატონი როზემარი ტიცე, ახლა ბევრმა იცოს უკვე, რომელიც არის გერმანიაში თარგმნელთა ასოციაციის დამფუძნებელი და თავმჯდომარე და ტოლსტოის მწყინვარე თარგმანი. ამ ქალს მოკლედ ახლა უკვე ქართულ ცოტა ქართული სწავლაც დაიწყო მეგრე, მაგრამ ამისთვის ქართულის ცოდნა არ იყო საჭირო იმისათვის, რომ მას ეს სახელოსნოები ჩაეტარებინა. აი რა ხდებოდა ეგეთ სახელოსნოებს, როგორი პროცესია? აი რა ხდებოდა ესეთ სახელოსნო, რა ხდება უბრალოდ, ეს ეხლაც არის კიდე მიმდინარეობს. იქნება ორი ჯგუფი, ერთ ჯგუფს ხელმძღვანელობს გერმანელი, ეს იყო ქალბატონი როზომარი ტიცე, მე უკვე რამდენჯერმე მე მასთან ვიყავ ესე იგი ასისტენტად და ქართულ ჯგუფში არის ალიკო კარტოზია იყო, ესე იგი ქართველი, რომელიც ქართულ გერმანულ ქართულ მხარეს ხელმძღვანელობს. დღის პირველ ნახევარში ორივე ჯგუფი მუშაობს დამოუკიდებლად. Ну, შერჩევა რაც როგორ არის, მაქსიმუმ 6 კაცი არის, იმიტომ რომ მეტი უფრო ძნელი ერთი კვირა ხდება ესეთი ვორქშოპი და ყოველ დღე ერთი თარგმანი განიხილება. დღის პირველ ნახევარში განიხილება ერთი ან ორი ტექსტი. მანამდე ეს ტექსტები ეგზანება ყოველას რომ გავეცნოთ ურთიერთ, ესე იგი ამ ტექსტებს და ჩვენ თვითონაც ანუ რაზეც მუშაობთ, ხო, კონკრეტულად? ანუ ჩვენი ტექსტი, ანუ მე ვაგზავნით ჩემ ტექსტს და მე დანარჩენები კითხულობენ, მეც სხვის, ესე იგი, ვინც ავართ იმ ტექსტებს ყოველას კითხულობ და ჩემს, ასე ვთქვათ, რაც მომხდება თვალში, ხო? შემდეგ უკვე ეს ვინც არის ჯგუფის ხელმძღვანელი, ის იმან ქართული არ იცის, მაგრამ იმდენად გამოცდილი ადამიანია, რომ ხვდება, რომ იქ რაღაცა არ შეიძლება ესე იყოს. და აი იქ მიდის მე უკვე ამის განხილვა. აი კი, მაგრამ ის რაღაცა ეთყობა ზმნის დრო არის, ის ცოტა არასწორად გადმოტანილი, ან სტილისტურად არის, სხვა სტილი უნდა იყოს, შეიძლება იყოს რაღაცა ძველი პერიოდის ნაისარი რაღაცა ისტორია და ამიტომ თანამედროვეთან პირიქით რაღაც. და აი ამის განხილვა. და დღის მეორე ნახევარში ორივე ჯგუფი ერთად იგრებება და იქ უკვე გაცვლა გამოცვლა უკვე ხდება, აი თქვენ რა გააკეთეთ, ჩვენ რა გავაკეთეთ და იმდანაც საინტერესოა, იმიტომ რომ ეს პროცესი ამ ესე იგი ამ პრობლემების განხილვა არის ხოლმე. პარალელურად მიდის კიდე მოწვეული სტუმრები მოდიან, რაღაცა თქვა, ან გამომცემლები, ან უკვე რაღაცა გარკვეულ თემატიკასთან დაკავშირებით ის უკვე გაჩნია და ის რაღაც შეხვედრები იმართება და სულ ბოლო დღეს უკვე რომელიმე ესე იგი რაც კარგი გამოვიდა შედარებით არჩევს თვითონ ხელმძღვანელი და ხდება წაკითხვა ამისი, ანუ კითხვა, პრეზენტაცია და ხშირად მე გამომცემლებსაც იწოვნენ ხოლმე, რომ გამომცემლებს უკვე დაინტერესა. ძალიან ბევრი, რომელიც მე დაიბეჭდა, სხვა შორის მაშინ დაინტერესდნენ. Ну, აი მართლა დიდი სამზადისი იყო ამ ფრანკფურტის ბაზრობისთვის ესეთი რაღაცა. თუმცა, იცით რა უნდა ეთქვა, აი თვითონ გერმანელი გამომცემლები რაღაცა ძალიან გვიან გამოფხიზლდნენ, მოდი ესე ვთქვათ რა, ანუ შეიძლება ითქვას 2 წლით ადრე გაიღვიძეს. მანამდე მათი ინტერესი რაღაცა ძალიან დაბალი იყო. ქალბატონ რახელ გრაცველდი, რომელიც აგენტობდა ქართულ მწერლებს, ეს დადიოდა ერთი გამომცემლობიდან მეორეში და აინტერესებდა ძალიან. შვეიცარია უფრო აქტიურობდა. შვეიცარია მართლაც აი ეს ორი ციგნი, რომელიც აქვს, შვეიცარიელი გამომცემლები იყვნენ მე მგონი პირველები, საერთოდ ჩემი პირველი ესეთი დიდი ციგნი სანტა ესპერანსა, რომელიც პენდომ გამოსცა შვეიცარიაში, ეს 2005 წელს იყო. და ეს იყო ძალიან უცნაური, რომ ამხალა ციგნით დაინტერესდა უცბად ეს. ეს იყო პირველი თარგმანი, ხო? ესეთი დიდი მასშტაბის. ხო, დიდი მასშტაბის, კი, მაგრამ აი მაშინ აი პირდაპირ 900 გვერდიანი რომანი ძალიან რთული, კონსტრუქციის. ხო, ფოთოშორის აი ჩემი გამო. ჩემი
გამოუცდელობის ამბავი იყო, რომ ხელშეკრულებაში ერთი წელი რომ მომწეს, მე დავთანხმდი, არ უნდა დავთან, მე არ უნდა დავთანხმებული ვიყავი, მაგრამ გამოუცდელი ვიყავი ამ ამბავში. Да, расокурвеле, чем ძირითადი სამუშაოს გოთეს ინსტიტუტის და ჩემი ბავშვების და ოჯახის გვერდით, მე ღამე ვმუშაობდი. ანუ 4 საათი მეძინა ხოლმე ერთი წლის განმავლობაში, რაღაცა ჟანდარმული რეჟიმი მოუწყე ჩემთვის, მაგრამ ძალიან გავწვალდი. თუმცა ბოლოს მაინც დავიცავი დედლაინი, ისე ჩავაბარე და კარგი იყო, რომ პარალელურად რედაქტორთან ერთად მუშაობდი. ანუ ეს ხდებოდა, ესე იგი, პარალელურად რეჟიმში და რა ვიცი, მე მგონი შედეგი არ გამოვიდა ცუდი, მიუხედავად იმისა, რომ შანტა ესპერანსა მართლა იმხელა მასშტაბის რომანია, რომ მე მგონი ბევრ საქართველოს არა აქვს საკითხული სამწუხაროდ. ძალიან სამწუხაროდ, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რომანი არის აკამ ორჩელაძის. და როცა აი ასეთ კომპლექსზე ხა ძალიან ბევრს გონია ის რომ თქვა თუ ენა ადამიანმა კარგად იცის მეორე, ნუ ჩვენ გავარკვიეთ რომ შეშეფთხოვაში ეს არ არის უბრალოდ ცოდნა ენის, ან მეორე გერმანული მშობლიური ენა, ისე როგორც ქართული. მაინც ეგეც არ არის საკმარისი, ესეც არ არის საკმარისი. თუ გაქვს რაღაცა ელემენტარული პატარა ნიჩიც უნდა გქონდეს, ალბათ იმიტომ კი არა რაღაცა ხარ თავისუფლად, უბრალოდ რაღაცა მიდრეკილება უნდა გქონდეს იმისადმი რომ ტექსტზე იმუშაო და კიდე მთარგმელებს, აი ვინც თარგმანებზე მუშაობს, რაღაცნაირ კატეგორიის ხალხი ვართ რა, ესე გვიყვარს რომ რაც რაღაცნაირად უჭი რაღაცას, აი თითქოს ეძებ, რაღაცა გასაღებს ეძებ, რაც უფრო მე მაგათაც რაც უფრო ძნელია, მით უფრო მიყვარს ხოლმე. შეიძლება სამითვე, ახლა 900 გვერდს მოუდი ერთ წელი, მაგრამ აი პატარა წიგნია ხო თამთამელაშვილის, მაგრამ სამითვე დამჭირდა რომ მომეძებნა გასაღები და ზუსტად ერთი წელი დამჭირდა რომ 70 გვერდი მეთარგმნა წესიერად ფორმაში მომეყვანა. აი სანტა ესპერანსადან რო დავიწყოთ, ხო, რა გახსენდება, როგორც თქვათ, აი სპეციფიკაზე რო ვილაპარაკოთ თარგმანის, ხო, თქვათ, გერმანული და ქართული ძალიან სხვადასხვანაირი ენებია, ხო, სხვადასხვა ჯგუფია ენებური, სინტაქსი არის საერთოდ სხვა. მით უმეტეს, თქვათ, როცა ისეთ წერავთან გაქვს საქმე, როგორც აკამორჩილაძეა, რომელიც ენას ძალიან თავისებურად იყენებს, ეს არ არის ჩვეულებრივი რაღაც საგაზეთო ენა, ცხადია, ხო, ნუ რატო უნდა იყოს ფატრულ ნაწარმოებში, მაგრამ ის განსაკუთრებით სტილიზაციებს აკეთებს ხოლმე ენობრივს იქ. სლენგიც არის, არქაიზმებიც არის, რა მოხდა როგორ თარგმნი. ზუსტად ეგ იყო ყველაზე რთული სანტა ესპერანსაში, რომ პასაჟებია, სადაც არის აბსოლუტურად ესეთი არქაული ტექსტები, სადაც მე დავიწყე მე გერმანული ტექსტების იმისთვის, ესე იგი მოძებნა, რომ რაღაცა ის ჟღერადობა ყოფილიყო მსგავსი, თქვათ რაღაც ძველი საეკლესიო ტექსტები, რაღაც ესეთი. ასევე იყო, თქვათ, ერთ გვერდზე ჩამონათვალი მარტო ეგრეთ წოდებული კრიჩკების სახელების, რომელიც რაღაც მეცახელების და ყოველას რაღაცა თავისებური ესე ვერ პირდაპირ ესე ვერ დაწერდი. ამიტომ შევეცადე რაღაცნაირად გადამეთამაშებინა, ამაზე დიდხანს ვიმუშავე ამ ერთ გვერდზე. და რასაკვირველია, ასევე სლენგი და აი ეს რაღაცა მოგონილი ის არის, ხო, ეხა ეს კუნძული და იქ არ არის რაღაცა დიალექტი, ეს არც კახურია, არც ის არის მოგონილია და აქ სხვათაშორის უფრო მარტივი, იყო, იმიტომ გერმანულშიც მოვიგონე მე. ანუ იქ რაღაცა შევაერთე საქსონური, შვაბური, რაღაცა ვერ გაიგებ, რაღაცა ხვდები რომ დიალექტია, მაგრამ რა არის კონკრეტული. უფრო რთული არის ეს, როცა გაქვს მაგალითად გლობალიზაცია, რომელიც ასევე თარმე კოტეანჯერი, სადაც იქ ნამდვილად ეხა კახეთში ხარ და ამ კახურს ესე ვერ შეცვლი, ვერ შვაბურით, ვერ ბავარიულით, იქ უკვე სოციოლექტის სახით უნდა გადაიტანო. თავარია შენ ის ავტორი ისე გააჟღერო, აი როგორც ის ილაპარაკებდა იმენაზე. ანუ ეს შეინარჩუნო მისი სტილიც კი არა, აი რაღაცა ჟღერადობა, როგორ გააჟღერა, როგორ გააჟღერებდა საკუთარ თავს იმენაზე. ესო და როდესაც ეს წიგს თარგმნი, მე ესე მაგ თუ ეს წიგნი ჩემ გულთან ახლოს არ მოვიდა, მე იმას ვერ თარგმნი. ანუ რაღაცა უნდა, რაღაცამ უნდა შემძრას, რაღაცამ უნდა რაღაცამ მომხდოს გულზე. როგორც იყო მაგალითად თამთამელაშვილის გათხრა. ეს თარგმანი გამორჩეულია, მე პირადად ეს სიგნი ძალიან მიყვარს და მიუხედავად იმისა, რომ ესეთი პატარაა, ხო? მე რამდენადაც ვიცი, ძალიან წარმატებული იყო ეს თარგმანი გერმანიაში. ან თვითონ წიგნიც და თარგმანიც და პრემიაც მოიპოვეთ, ხო? აი როგვი ამბო ამის შესახებაც და როგორ მუშაობდი ამ წიგნზე. ძალიან მადლობელი ვარ პირველ რიგში შენ, იმიტომ რომ მე შენი რეცენზია წავიკითხე, სადღაც აღარ მახსოვს, სად იყო და დავინტერესდი ამ წიგნით და მივფრინავდი გერმანიაში, ეს პატარა ესეთი პატარა წიგნია ქართული პირველი გამოცემა რაც იყო და ესე თირფრინავში ვკითხულობდი და თან ფიქრობდი ღმერთმანი ამის გადათარგმნა შეუძლებელი, ან როგორ რაღაცა, იმიტომ რომ ქართულადაც ძალიან უცნაური, ენობრივად ძალიან უცნაური. და მერე ნუ მართლაც და ბოლოს ეს აფეთქება და რაც არის ბოლოს წიგნის ფინალში, სადაც მე მართლა ვიტირე და რამდენჯერაც მე ვკითხულობდი სულ ყოველთვის რემლი მადგათვალზე უკვე ლეზონგების დროს. დავიწყე ამით ტექსტით თამაში. მართლა ჩემთვის რომ მეთქი ამას როგორ
აი, იმიტომ ამბობ, 3 თვე დამჭირდა. ბოლოს აი ისევ სახელოსნო დამეხმარა, იმიტომ რომ გავაკეთე ზუსტად ამ სახელოსნოში ამ ტეგ საცელი თარგმანი 24 გვერდი სახელოსნოსთვის. სახელოსნოში ბევრი ვიმსჯელეთ, სამი ვარიანტი მქონდა წარდგენილი, იქ მე რომელი ჯობდა, ის ჯობდა, ის ჯობდა. ბოლოს მირჩე სწორედ აი მე რო დამელაგებინა სინტაქსურად ისევე როგორც თამთასა აქვს დალაგებული ეს ქართულში, გერმანულში ძალიან ჩვეულებრივად გაჟღერდებოდა, ეს იქნებოდა ჩვეულებრივი წყობა. ამიტომ მე მომიწია სპირიქით შეცვლა ყველაფერს. Და დროის ფორმატს, ანუ დროც ძალიან ბევრ ამას, ეს ტემპუსი ძალიან ბევრ რაღაცას ცვლის ტექსტში. აქაც ძალიან დამეხმარა მაშინა ეს სახელოსნო და შემდეგ უკვე ეს რო წავიკითხეთ, რომელიღაცა გამომცემლობა კი არის უნიონ სვერლაკი დაინტერესდა. მე მათ არგმინეს კიდე პასაჟი. და ბოლოს რო გამოიცა მართლა ესეთი წარმატებული აღმოჩნდა, ისეთ რა ვიცი ჩვენ, ეს კი ფრანკფურტში ახალგაზრდა, ეს მეერეთ რო ადრე იყო მან, ეს ადრე 2013-ში ჯერ საბაზე დაჯილდოვდა, ანუ ავტორიც და მე მეც, და შემდეგ უკვე მე ფრანკფურტში იყო დიდი წარმატება. ეს არის იუგენდლიტერატურა თუ ხა ეს ახალგაზრდული, ეს ჟანრი პრინციპში ახალგაზრდული ლიტერატურა, ეს არის დიდების რომანი, ეს არ არის, მაგრამ ეტყობა ჩათვალეს იქ რომ იმისთვის რომ ისი გამოდო რაღაცა პერსონაჟი, იქ ხომ არის გერმანიაშიც არის კინდერ ლიტერატურა და არის იუგენდ ლიტერატურა, ანუ მოზარდების დიდი უფრო ესე იგი სადღაცა 25 წლამდეც კი ითვლება ეს ასაკი დაახლოებით ლიტერატურა და იმ ჟანრში გავიდა და ძალიან ესე იგი წარმატებული სპექტაკლებადაც დაიდგა, რადიო სპექტაკლებადაც, მოკლედ დამედი თამთასგან ვიცი რომ ძალიან ბევრი ტური ჰქონდა თვითონ. ხო, რა ძალიან სასახარო, ძალიან სასახაროა, იმიტომ რომ თამთასთვის კი არ საჭირო. მაგრამ ეს წიგნი მე როდესაც ბერლინში მქონდა ესეთ ბედნიერება რომ ესწავლა იქ ცოტა ხანს გერმანული ენა, ფიქრობ ძალიან კარგი მასწავლებელი უკავდა გოეთეს ინსტიტუტში ბერლინის არაჩვეულებრივი და მინდოდა ძალიან რომ რაღაცა ძალიან მეწონებინა თავი მისთვის რაღაცნაირად და ხო ყველა აკეთებს პრეზენტაციას თავისი ქვეყნის, ყובה თავის ქვეყანაზე რაღაცა, ანუ ნუ საქართველოს პრეზენტაცია ძალიან მარტივია, ჩამოუწერე 33-ე 100 და ეგრევე შენია ყველა იხიბლება ამით რა ლამაზია შამპანი. და გადავწყვიტე რომ ამ წიგნზე მელაპარაკა და მაშინ ვიყიდე გერმანიაში ეს წიგნი, ვაჩუქე ეს წიგნი მასწავლებელს და მისგანაც ხალი რომელიც ძალიან პრეტენზიული იყო სტილის მიმართ და ძალიან ესეთი დიდი მოყვარული გერმანული ენის და კომაგი მან მითხრა რომ სულებით არაჩვეულებრივად იკითხა. არ ვიცი მე როგორია ქართულად ეს წიგნი, მაგრამ გერმანულად წინვალეა ესეთი კომპლიმენტები შემოთვლა. ძალიან მიხარ, აქაც ერთი მომენტი იყო ყველაზე რთული თვითონ გათვლა. ხო. რაიცის პასაჟი, სადაც გათვლის მომენტია და ასევე არის ამას უკავშირდება ეს ჩიტივით მსუბუქი ხარ, ჩიტივით ჩიტი და აი ეგ რაღაცა ბევრს ფიქრობდი და მე გამახსენდა რომ გერმანულში არის ესეთი საბავშო ლექსი, თუ საბავშო სიმღერა მოფრინავს ჩიტი და აი ეს რაღაცა ეს გავათამაშე რა და აი ეს რაღაცა ეთქობა ძალიან ჩაჯდა, იმიტომ რომ ძალიან უკავშირდა აი ესეთი მომენტები ხშირად ცოტა, ანუ თარგმანის დრო საჭიროა რომ იყოს ძალიან თანამიმდევრული და ზუსტი, მაგრამ კრეატიულიც. და ეს კრეატიულობა ესეთ დროს გჭირდება, როდესაც რაღაცა შეუძლებელია რომ ზუსტად, მაგრამ აი ეს როგორ შეიძლება ეს განწყობა რომ გადმოიტანო ერთიანიდან, ასე თქვათ კიდე მე ვთქვათ ამ ორ წიგნზე ვილაპარაკეთ, მაგრამ კიდე ბევრი გაქვს შენ ნათარგმნი. ხო, ერთხელ თქვათ განსაკუთრებული ან სირთულის, ან რაიმე საინტერესო სამუშაოს თვალსაზრისით. ხო, არა, ყველა თავისებურ დროს ნამდვილად ყველა წიგნი არის დიდი პასუხისგებლობა და როგორც კი ყველა ავტორთან უნდა რაღაცა გასაღები მოძებნო და შენთან უნდა ეს მე ხა კოტეჯანდიერი ვახსენე და ზაზა ბურჭულაძის ტურისტის საუზმეთ საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ ისე იგი იქაც არის ძალიან რთული ესეთი პასაჟები. აი ძალიან მაინტერესებს ობოლეს თარგმანი როგორ მოახერხა, იმიტომ რომ ეს არის წიგნი, რომელიც მე აკამორჩილაძის რომანებს შორის ყველაზე მეტად მიყვარს, მაგრამ როდესაც ამაზე ვფიქრობ, თქვათ, იმიტომ რომ მე პირადადაც თქვათ, აი ფრანკფურტის სამზადისში ბევრი პრეზენტაცია გამიკეთებია გერმანელი გამომცემლებისთვის, არა მხოლოდ გერმანელებისთვის და როდესაც თქვათ, ვარჩევდით აკამორჩილაძიდან რაზე ვილაპარაკოთ, ყოველთვის ნაკლებ ყურადღებას ვაქცევდით ობოლეს, იმიტომ რომ რაღაცნაირად თან ხვდებოდით თითქოს უსიტყვოდ, რომ ძალიან რთულია რომ ეს წიგნი ვინმემ გაიგოს საქართველოს მიღმა და აი როგორ მოხდა ამ წიგნის არჩევა და ამაზე მუშაობა.
Patchers Titon me ძალიან ესეც უნდა ვთქვა რომ ბევრი სემპლი მქონდა გამზადებული ანუ ჯერ ისე და ციგნის ცენტრმა მთხოვა ბევრი ციგნი რომელიც მე თვითონ არ ვთარგმნი ამდას ვერ ვთარგმნიდი და ეს უნდათ რომ გამომცემლებისთვის უკვე მიეწოდებინათ ძალიან ბევრს გაუკეთე იგივე ნანა ექვთიმიშვილის ციგს ცისფერმთებს რა ძალიან ბევრი პატარა ისინი ანუ ძალიან ბევრი მაქვს მოსინჯული და ერთ-ერთი ესე იგი ობოლე, რომელიც მე თვითონ ძალიან მე ჩემთვის ძალიან ესეთი რა ვიცი ხა მომწონდა ეს წიგნი, დავიწყე და ვიფიქრე თუ დაინტერესდება რომელიმე გამომცემლობა, მაშინ გავაგრძელებ და გავაკეთე რაღაცა ნაწილი, ეს ბევრი მქონდა ესე დაწყებული, ანუ ჩიტი და კაცის ამბავიც მქონდა თითქმის ესე იგი შუამდე გაკეთებული, დაწყებული, ანუ დრო არ იქნებოდა სხვანაირად. მე როგორც თქვი გამომცემლებმა გაიგვიძა ძალიან გვიან. ამიტომ მე დავიწყე ცოტა ადრე, ანუ რო ფიქრობდი რომ აი შეიძლება ეს და დღემდე მწყდება გული რომ ძველი ხმლებისა და გულისა მაშინ არ გავაკეთე, იმიტომ რომ ეს ჩემი ყველაზე საყვარელი წიგნია და ეხლა როგორც ვიცი ინგლისურიდან ითარგმნა გერმანულად, რადგან ძალიან მწყდება გული, არ წამიკითხავს გულახლოთ რომ თქვა, მაგრამ თარგმანი და თან აკამორჩილაძე ვფიქრობ რომ არ უნდა იყოს გამართლებული. მე დღესაც ეს სუერთია ვინ თარგმნიდა. ხო, არა ხდება ესეთი რაღაცები, მაგრამ აი ეს ობოლეც მქონდა ასე. მართალი ხარ, ობოლე შინაარსობრივად შეიძლება ასე თქვა, შეგრძნებებზე და ნიუანსებზე აგებულია და კი, მაგრამ ობებზე სიუჟეტი რა თქმა უნდა არის, მაგრამ ისეთი თქვა, როგორც ძველი გულების ადახმული ისე შანსანტა ესპერანსაში ესეთი სიუჟეტი არა. ხო, არა. კი, მაგრამ თვითონ აი ეს მე წელს ვიყავი ლეჩხუმში და ცაგერში და აი წელს მივხვდი რა არის, აი რეალურად წელს როდესაც მე იქ ვიყავი, ეხლა უფრო მივხვდი რა მნიშვნელობა აქვს ამ წიგნსაც, თავისი ამ ისტორიულობის თვალსაზრისით, აი ამ კუთხეს, იგივე ამ რაღაცა ისტორიულათაც, რაც მე ვფიქრობ, რომ ამ წიგნს თავისი ადგილი აქვს და მაინც კარგია რომ მოკეთ შეიძლება დავასკვნათ არჩეული წიგნებიდან გამომდინარე, რომ სირთულ რაც ბრთულია ნათია მიქალაძისთვის უკეთესია. რა ვიცი, მარტივ გამოსავალს არეძებს. მარტივი შედარებით მარტივი წიგნები არ არის. მარტივი არც ერთი არ არის, ყველა წიგნს აქვს თავისი სირთულე და თავარია რომ შენ ეს წიგნი შენთვის იყოს ახლოს. კარგი და მოდი ესეთი მესმის რომ ეს კითხვა შეიძლება არ იყოს ესეთი სწორი და ცოტა მოულოდნელიც იყოს, მაგრამ თქვათ იმ ადამიანებს რომლებიც ახლა შედგებიან ამ გზაზე, ხო, თქვათ გერმანულ ქართული და ქართულ გერმანული თარგმანის, ხო, თუ არის რაღაც ისეთები თქვათ იგივე გრამატიკაში თუ იგივე თქვათ სიტყვაზე რაღაც სინტაქსური დაკვირვებები შენი როგორც თარგმანის გამოცდილება, ხო, რომელიც შეიძლება გაუზიარო თქვათ რაღაცა სპეციფიკა კონკრეტულად გერმანულ ქართულ ორივე მიმართულებ თქვათ რაღაცა რაც არ გადადის გერმანულში, რაღაცა რაც არ გადმოდის ქართულში და როგორ ირიდებ ხოლმე ამას. აი ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, იმიტომ რომ რაღაც პირიქით რაც იყო ქართულად თარგმანში, ნაცვალსახელების ძალიან ხშირად არის ხოლმე ესეთი რომ ქართულში არ გჭირდება აუცილებლად მისი და პირიქით, ანუ იქით რო გადაგაქ, ანუ ძალიან ხშირად არის რომ თარგმნი ვერ გრძნობ და მე შეიძლება ეს ანუ რასაც ურჩევ ყოველას რომ თარგმნის გადადე ცოტახანი გვერდზე, თუნდაც ერთი კვირა, ან რაღაც და მე წაიკითხე თავიდან და მე ხვდები რომ რაღაცა მე და რას ისუეს რაღაც აბსოლუტურად არა გერმანულად ჟღერს, თუნდაც რაღაცეები გადავაკეთო. ანუ თავიდან თითქოს რაღაცა ცოტა დისტანცირდები ამ ტექსტთან. ერთ სამჯერ უნდა მაინც ანუ ყოველთვის სანამ ამას კორექტურაში მიდის ოფიციალურად მე უკვე მე ჩემი საკუთარ თავს რამდენჯერმე ამას ვაკეთებ. ამ კორექტურას უკეთებ და გაუცილებელი, იმიტომ რომ მაგ დროს შენ ხვდები რა რაღაცა არ არის. კიდევ არის ესეთი აი ხელი აიქნია, ჩაიქნია ეს ქართულად და ძალიან ძნელია გერმანულად, ხო, აი რაღაცა ეს მომენტები არის, ხა სხვა ესეთი რა უამრავი რაღაცა ნიუანსები არის, კი. ახლა ეს ესე არ მახსენდება უცბად ყოველში რაღაცები არის, წმინდად ქართულია რა, წაიკითხავ გერმანულ წობაში, კი. მე ვიცი მაგალითად ჩემი მთარგმელისგან, იმ რახელ გრაცფელდისგან, რომ რაღაცნაირი უჭირთ ძალიან. რაღაცნაირი ეს სიტყვა, თუ თქვა თანამედროვე ტექსტია, რომელშიც პერსონაჟები თანამედროვეად მეტყველებენ, ხო, ძალიან ხშირად ისმის, ჩვენ ხშირად ვიყენებთ მეტყველებაში და ძალიან უჭირთ ამის. კი ბატონო, ესეც არის და კარგი მეტყოებიც არის. ხოები და თანამედროვე თარგმანე თანამედროვე ლიტერატურაში ხშირად არის ეს რუსული ბარბარიზმები, რომელიც და მაგალითად რაპონტია ხშირად. ეს რაპონტია
აი ეს ზაჟაბუშულაძე სანი იყო ეს იგი ხვდებიან ერთმანეთს თუ ბიჭებიან ეს რა პონტია ბიჭო ის პონტია და თან გათამაშებულია ეს პონტი აი იქ ცოტა ხანი გავუჭდი აი ხდება მანდ რა როგორ თარგმნია ესე რა გადაწყვეტილებას უზე ნუ აღარ მახსოვს ეხა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი იდეალური არ არის ეხა ის რაღაცას კარგავ ხო რაღაცას კარგავ მაგ დროს მაგრამ აი ეს ძალიან რთული იყო მახსოვს ის კიდე რაღაცა შენგენაცვალე და შენჭირიმე ესეც ასევე სპეციფიკა ქართული მაგრამ მე გადაგაქვს რაღაცა იმახსოვრებ რაღაცებს და იცი რა ეს გამომუშავებული გაქვს საკუთარი ლექსიკონი. სხვათა სუ მინდა რომ წერდი ხოლმე და ეხაც კომპიუტერში უბრალოდ ცოტა არასისტემატიური ადამიანი ვარ, უნდა ალბათ კარგად ჩამოვწერო ერთხელ ყველაფერი და ამ გამოცდილებით. როგორც ბებიაჩემს ჰქონდა ესე ხოთ ქაღალდები, მაშინ სად იყო სამეჭდი მანქანა იყო, ეხლა შეგროვილი მაქვს ასე თქვა მისი ეს რაღაცა ის ფრანგულიდან თარგმნიდა ქართულად და სხვადასხვა ესე იგი თქვა თავისი ისინი ჰქონდა ეს შექმნილი რაღაც. ეს ალბათ აუცილებელია. და სულ ბოლოს ამასაც კითხავ, რომელია შენთვის უფრო რთული და ან უფრო პირიქით, უფრო ბუნებრივი ვთქვათ, ქართულიდან გერმანულად თარგმნა თუ გერმანულიდან ქართულად და რატო? რა სპეციფიკა აქვს? ну უფრო მეტი გამოცდილება ქართულიდან გერმანულად თარგმნა. ა ლიტერატურული ტექსტები მაქვს გამოცდილი უფრო ხო გერმანულად, თუმცა მინდა ვთქვა რომ ქართულადაც აი ესე იგი ამ გოეთეს წყალობით ძალიან ბევრი პიესები, ფილმები, უამრავი ფილმების თარგმანი მაგაკეთებული რაღაცა პიესები და ასე თქვა რაღაცა ტექსტების და ძალიან მსიამოვნებს. ანუ ეს მიმართულებაც მსიამოვნებს. არ ვიცი ახლა რაღაცა პატარა გეგმა არის მომავალი წლისთვის თუ განხორციელდა ეს ნიშნავს, რომ შეიძლება ერთი დიდი წიგნი ქართულად თარგმნო გერმანულიდან, მაგრამ ეს ნახოთ ჯერ, არ ვიცი, ბოლომდე იქნება თუ არა. დიდი მადლობა, საინტერესო საუბარს. ასევე დიდი მადლობა.